ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ცნობით, ვაშინგტონში მყოფი ჩინეთის დელეგაციასთან ადამიანის უფლებათა შესახებ მოლაპარაკებებში წინსვლა არ არის. Შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის ამ საკითხზე მოლაპარაკებების ორი წლის შემდეგ განახლება ჩინეთში უკანონო ქმედებების გახშირების, თავისუფალი სიტყვისა და სამოქალაქო საზოგადოების შეზღუდვის გამო გახდა აუცილებელი. გასახარია, რომ მოლაპარაკებების დროს გამოიკვეთა საკითხები, რომლებთან დაკავშირებით ჩვენ თანამშრომლობა შეგვიძლია, თუმცა ბევრი საკითხის შესახებ ჩვენ მკვეთრად განსხვავებული მოსაზრებები გაგვაჩნია. მიუხედავად ამისა, მოლაპარაკებებს აუცილებლად გავაგრძელებთ. ჩინურმა მხარებმა მომავალ წელს ბეიჯინგში დამპატიჟა, ეს კარგი ნაბიჯია. ამგვარი მოლაპარაკებები ყოველწლიურად უნდა გაიმართოს. ფიქრობ, ჩვენ დროთა განმავლობაში რეალურ წარმატებას მივახცევთ. აღსანიშნავია ის, რომ შეხვედრის დროს ჩვენ პრობლემური საკითხებისთვის გვერდი არ აგვივლია. ჩვენ რეალური კონსტრუქციული დიალოგი ჰქონდა. Human rights is part of that discussion, and it's going to remain so.